შაბათს განმეორებითი ჩასმა გვქონდა ორხევში, სადაც სახელოსნო სორმოების ამოვსება გაკეთდა ჯამში 19 კუბი, რომელიც ჩვენი მანქანებით მივიტანეთ. ყინვის გამო ოდნავ დაგვაგვიანდა დატვირთვა და 11 საათისთვის დავიძარით ქარხნიდან. გზაში კახნო მიქსერის ტარებას მასწავლი და შეიძლება საქმის შემსუბუქება უნდა, მაგრამ მეტი არაა ჩემი მტერი, მე ეგ ვისწავლო. ისე ვიდეოების გადაღება და თქვენთვის ისტორიების მოყოლა მირჩევნია მაგხელა მანქანის ტარებას. მოკლედ ობიექტზე როდესაც მივედით, მცირე გაუგებრობას ჰქონდა ადგილი მშენებელს და დამკვეთს შორის. მშენებელს პომპა მიქსერი მოუთხოვია, მაგრამ დამკვეთმა ვერ გაიგო და ჩვენ მიქსერები შეგვიკვეთა და მიქსერებით გამოვცხადდით. რთული ამოცანის წინაშე დავდგეთ, რა უნდა გვექნა ორი დატვირთული მანქანისთვის ამიტომ სამაშველო რაზმი კერძოდ ლაშა და 27 მეტრიანი პომპა დაახლოებით 40 წუთში გამოცხადდა ობიექტზე და ჩასმამ წარმატებით ჩაიარა. ჩასმა კი წარმატებით წავიდა, მაგრამ სამაგიეროდ მე გავცივდი, ხმაზეც მეტყობა, ბევრ ხალხთან ერთად ეს ყმადასიებული ცუგაც ესწრებოდა ჩასმას, რომელსაც თავისი მეგობარი გოგოს გამო უჩხუბია. ბეტონის მიწოდება, პომპის და პომპა-მიქსერის მომსახურება თუ გესაჭიროება თბილისსა და მის შემოგარენში დროის, ხარისხის, სიზუსტის და ვადების დაცვით ოპტიმალურ დაგეგმვასთან ერთად კახნო გაგიწევთ უმაღლესი ხარისხის სერვისს მეგობრულად ყველანაირი დაგვიანების, ტყუილის და უზუსტობის გარეშე. მოგვწერეთ Facebook-ზე და TikTok-ზე ან დაგვიკავშირდით ტელეფონის ნომერზე 579 105 551.